ნანუკა შოუ ეგვიპტიდან მოგესალმებით, სადაც ჩვენ 5 წლის შემდეგ დავბრუნდით. უნდა შეეჯიბროთ ერთმანეთს, ვინ უფრო კარგ დროს გაატარებს ეგვიპტეში. ვირულა და ყვირილა რო ერთვიან ერთმანეთს. ეს კონსოლი დავიპროთ. რადი თაკედან. ჩემორკინის კაცო, იქნები მე მაკლემზე ხوار გააშეი. მაკლემზე ჯერ მიდის დაზარი. აკლემზე გადაგუთხებას გასწავლი, ბრო. გვინდა რომ ნინის ნომერში მოხდეს გიო.